Cinegan Sakmetes, ministrul centralului criminalului poliției departamentis, organizabil Danashauten, Brzolism Tavari, Samartolos, Takahetis, poliției departamentis, Tanamstrom Lebma, Ertobliva, Chatarebuli, operativului, Honice Bebise de Sagamuzebo, Mokmede Bebise de Gatbilise de Kahetis, Sami Pirdakavis, Samartal Damsolebma, Sami Bepirit, Bilise de Kahetis, Ertrovla, Chatarebuli, specialului, operativului, Honice Bebise de Gatakavis, Gamuzeba Sakartolos, Isli Samartlis Codexis, As Otmutsta Merte, Muklis Miori Nazilis, Aque punctit de As 86-ე მუხლის პირველი პრიმა ნაწილის ბქვე პუნქტით მიმდინარეობს, რაც ჯგუფურად ჩადენილ გამოძალვას და ძალადობას გულისხმობს. დანაშაულები 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ფალიჩინ კაროჩე 1000 ლარი შეკარი. ხო არა მაგ ვაფშე კაპიკი არაფერი არა მაგ ეხლა ძმა ამჟამად აღარაფერი არა მაგ. ხო ეგრე არა. აი სერათან გითესია კაროჩე სერათან და მაგ ნაკვეთ კაროჩე ვერ შენ შეეხები და ვერ სერა აი თუ არა და მისი აჯობებს მაშინ ეგრე ვილაპარაკოთ არასოლეთა ხართ მოქცეულები და იმ პონჩი კაროჩე ვერ აიღებთ იმ ნაკვეთს ჯერ შენ დედა კაროჩე ბეჟოს კატედან ფული რომ მოიპარე სწორედ რაც ცელი იყო მე მოვიპარე ფული შენი კრისა და ვიცხა და ლევანას დედა ანუ გადაგიხა და გაიგე შენ ეგრე ვის ელაპარაკები შე ფარჩაკო გონგორა გაკაჩაო და მე რომ დედა და შე ფილო დედა აი შენ დაიცვათ ბიზიასთან ჩამოდი ბიზიაეთან კაოჩი მომცემი არის კროს და მაგას დედა უნდა და იმით ოქმაგი განა არ გადამიხდი არა ძმაო მაგასთან მისვლე მე ცხოვრებაში არ მივსვლა ძმაო და არც მომცემს მოუთხეთ ლაპლაპა მაგის ალმაგის ნასამართლები არ ახარ არაფერი გადაგვიყვა სალიერგა გადავაყოლეთ ხო შენ დედა შენ თქო და რავი კაოჩი გადავიხდით ნელა პროსტო აქედან არის ძმაო ჩვენ შემოსავალი დავას ვერ გავაკეთებ თან კამერები არის ეგ არის თვით დაგუპოთ ეგი უნდა აკაჩაო მან და რა კაროჩი და უნდა შეუსრულო დღეში დაიწყა ეგაიგე 5 ხარი კაოჩი 4 უნდა გააკეთო 400 თუ 4000 4000 შენ დედა შე არაფერზე არ შეგვიწუხები ხარ მე ნააკაჩავე რა სოფელში არ შემოგიშვე ბავშვი თქო გაიგე თუ გითხრა საშუალება არ მაქვს ხო კაოჩი მანქანა ბლომბადეთ ხო 5 ხარი ო ეხლა უნახე რამდენი 5 ხარი 4-იო, თვა კანკალა ბადურიჩმა, მაგარები უთხრა რაღაცები და მე უთხარ გაატოკეთ და იმასა ქენი მეთქი 3000 მეტი მე არავიღეთ კაუჩი. 300 მეტი კი აი გაუგზავნით და 700 მეტი კი ავიგე შენ და ბადურიჩთან დარჩე კაუჩი. არაფერი ფეხი არ მოუშალოთ კაუჩი.